გამარჯობათ, მოგესალმებათ Gamer Pro და დღეს მე ვიღებ ისევ სამპზე ვიდეოს ჩემ მეგობართან ერთად. გამარჯობათ მეგობრებო. ზდაროვა. ეხლა ვართ ჩვენ EDRP-ზე. მე ვარ FBI-ში, ეს ჯერ ჩვეულებრივი მოქალაქეა. ეხლა უნდა მივაკითხო სპაუნზე. და წავიდეთ და მივაკითხოთ, აქ ჩემი მეგობრები არიან. ახლად დანიშნული ლიდერი. რა იდ ხარე? 48. ეხლა სკინს შევიცვლი. აუ, სად მომიყვანა აბა მე? მოვდივარ სპაუნზე. თუ რამე ხმები ისმის ბოდიში, ჩემი კაცი ჩემთან ოთახში. ვინ? რა? ვინ არის შენთან? მე ვჭამ ჩემთან ოთახში დგას ზემოთში კაცი. ჰა. აუ რანაირი დაებერკა. აი, ჩითაში ჩავჯდეთ. თუ არ ვცდები ამ მანქანას ეგრე ქვია. აუ ბიჭო, FBI-ში არ ამიყვანე? 7 ლეველი უნდა იყო. სახლი გაქვს? არა, მე სახლს ვინ მომცემს აბა? EDRP-ზე. მე მქონდა სახლი. რობო ტაბატაძე გაწერია, ხო? ხო. ID 85. ხო. სამი ლეველი ვარ, მამაო. მე 7. მე ხო და ნუ ბლატაო, ბიჭო, გაიგე? მოგ ეხა მისმინე ერთი კაი ამბავი მაქვს, ერთი ცუდი საიდან დავიწყო? მიდი. საიდან დავიწყო, კარგიდან თუ ცუდიდან? ცუდი? მ. სად ხარ აბა? სპაუნზე. მეც სპაუნზე ვარ. ფრანკლინ. ეს შენი მანქანაა? არ არის. FBI-ში რანაირი ის გაწვიდა. ასეც. მე ცოტა ფული არ მომიიცე რა. გადმო. აი ჩემ გვერდზე დამიდექი. გადადი, გადადი, ეგრე ვერ გადმოგირიცხავ. ვერ გადმოგივა. აა, გადმოგივა. ცუდი ამბავი გითხრა? მიდი. ნუ იცა გადმოვალ. თვალებში შემოგხედა და ეგრე გეტყვი. ე, ასე რატო ხარ? იმიტომ რომ მანქანიდან გადმოვედი. ესე იგი, ცუდი ამბავი. მ. წავედით ციხეში. კაი რა, კაი ბიჭო. კარგი ამბავი გითხრა? მიდი. მეტი ცუდი ამბავი აღარ არის. კაი ბიჭო რა, რა მისმის? არა, არა, წავედით ციხეში. როგორ დავედი? წამო, წამო. კაი, ფული გამომირიცხე რა. ფულს გადმოგირიცხავ. რატო დამიჭირე? რავი აბა, ეხლა რამეს დაგაბრალებ, მოიცა. რეპორტში დავწერ ისევე. არა, არა, გეხვეწები, რეპორტში არ დაწერო. ბიჭო, მანქანაში ზიხარ? არა. ხო, აუ. ახლა ყურე. არა, გეხვეწები, რეპორტში არ დაწერო. მაშინ ამხსენი. შანსს გაძლევ, რა გინდა? ამხსენი უკვე პირები, იმიტომ რომ არაფერი არ მქონდა დანიშნული. როგორ არა, ბიჭო, ხელს მიშლი, რომ ვიდეო კარგად გადავიღო, ამიტომ სამართალდამცავის ხელის შეშლა რა. აქ ხარ? რა იდ ხარ? მე ისა რა ქვია 47. აუ, უმაცვლო. აუ ბიჭო, მეც გამაგდეს სამსახურიდან. რატო? რავი აბა. ბიჭო, გამიშლი. დღეს რეორგანიზაცია იყო და. ე, დავჯექი მანქანაში. დღეს რეორგანიზაცია. შენ დაწერე ბიჭო ისაო. არაფერი არ დამწერია. რავი. კაი ბიჭო რა ახსენიტო. ერთი წამი ჩატს ავხედო თუ არა არაფერია. რა იგი ხარ ბიჭო მითხარი მართლა. რავი აბა, სერვერმა გამაგდო. აუ შენ ეხა დარჩი ეგრე. ბორკილებ ჩაცმული, რო გახვიდე და გამოხვიდე ნახევარი საათი, რო გახვიდე და შემოხვიდე ნახევარი საათი ჩაგსვამენ ციხეში ავტომატურად. აუ დარჩი ეგრე. ბიჭო, ეხლა ვიდეო უნდა დავამთავრო. სამუშაო დღე დამთავრდა, გამომაგდე სერვერიც, სერვერმაც გამაგდო. კარგით ხალხო, მე დღეს ამით დაგემშვიდობებით. თუ მოგეწონათ ვიდეო, დაალაიქეთ, დაასუბსკრაიბეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი. ბიჭო, შენ ამასაც აქ არხი ხო, რაღაცა შტერობა ქვია. ხო, რობო გეიმინგი. კიდე გამოიწერეთ მაგის არხი, მერე მოუძებნი და description-ში დავდებ აღწერაში. მოკლედ, მოდით დამემშვიდობეთ მე და დავემშვიდობოთ ამ ბორკილებ ჩაცმულ ადამიანს, რომელმაც იბრძოლა გადარჩენისთვის, მაგრამ ვერ გადარჩა. ვერ დაუსხლტა ჩემს ბორკილებს. და მოდი მას ვუსურვოთ წარმატება, რომ ნახევარი საათი არ ჩაჯდეს ციხეში და აბა ნახვამდის..